ალბა, დღეს რა დღეა? დღეს რა დღეა და ხუთშაბათი. ხუთშაბათი კარგი დღეა. ნამდვილად. გათო, ჩვენ ახლა მივდივართ ქუთაისში. ერთ ჩვენს ძალიან კარგ მეგობარს აქ დაბადების დღე. თან გოგოს. და რას ვჩუქნით? საჩუქარი სოზია ბატონო გელა. საჩუქარი რა იქნება? ყვავილები. ყვავილები გიო. შენ რა მოიტანე? სუნამო. შენ რა მოიტანე? ყვავილი. შენ რა მოიტანე ბიჭო? მე რაც მოვიტანე? მოიტანე რამე? საიდუმლოა. მე რას ვჩუქნი მე? როგორც დამფუძნებელი. არ ვიცი. მითხარი. თუ ღირსია უნდა გადასცე, მისცე, დაეხმარო, ხო ესეა? გაახარო, ხო ეგრეა? უყურე. მე ვჩუქნი, აი ნომერს. ნომერს ვჩუქნი? აი ეს კაცი არის ერთი ჩვენი ახლობელი კარგი კაცი, ჩვენთან მუშაობს და ევაკუატორი ყავს ბოლო მოდელი. ამ ევაკუატორი ჩვენ დღეს ქუთაისში მივყავს ავტომობილი, რომელსაც არ ვიტყვი და დღეს 7 საათზე ნახავს მთელი საქართველო თუ რა ავტომობილია და ვინ არის ეს გოგონა, ხო? არა მარტო საქართველო. ნახევარი მსოფლიო. გიო. ამ მანქანით ვინ მოდის? გაგუა, მოდი აქ. ბიჭო. მამა შენს მაინც ენახა რომ მაიბახი დადიხარ. ა? აი, მამა შენს ენახა რომ მოდი აქ. აი ზვიადი. აი ზვიადი. აი ზვიად შეხედე, აგერ უკვე ზვიადიც მოვიდა. დღეს ზიო მაგარი საჩუქარია, ხო? აი ეს მაგარი საჩუქარია. ეს სად ჩავდოთ ახლა ჩვენ? საჩუქრები იმ მანქანაში ჩავდოთ თუ ამ მანქანაში? ჩეტურში. საჩუქრების ყუთი რომელში? всё, ეს ახლა ჩადევით ჩემს მანქანაში. ჩავდოთ ერთად. აი აქ ჩადევით უკან. ეს ჩვენ ისინი საწიე. აქ ჩავდოთ. აქ ჩავდოთ. ეს ესე დავუკეტოთ. გიო, ჩვენ ახლა მივდივართ მთელი ესკორტი ქუთაისში ერთ-ერთი გოგოს დაბადების დღეზე. გაგუ, მიდი ეს ნომერი გაუკეთე მანქანას. დათო, მოდი აქ. შენ გიტოვებ ცენტრს. შემოსავალი, გასავალი გააკონტროლე. აი ბატონო. კარგი. მანქანა არავინ არ იცის გიო, ხო? მანქანა არავინ არ იცის რა მანქანა იქნება. წავედით. წავედით ქუთაისში. და გასაღები სად არის? გასაღები. გასაღები და წავედით. აბა, ბედნიერად 7 საათზე ვნახოთ ვის ვჩუქნით ამ ავტომობილს და რა ავტომობილია.